ჩვენ სტუმარს წარმოადგენთ ეკანოზე იაკობ ჩიჩილიძე. მამა იაკობი გახლავთ თბილისის სასულიერო სემინარიისა და აკადემიის რელიგიათმცოდნეობის კათედრის გამგის თანაშემწე. მშვიდობა მამა, დაგლოცეთ და მადლობა კიდევ ერთხელ მომძანებისთვის. ყოველთვის საინტერესოა თქვენთან შეხვედრა და დღევანდელი სასაუბრო თემა, რომელიც შევარჩიეთ, ეს არის მკითხაობა, ჯადოქრობა. სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ დღეს და დიდი სიხარულით გიწევთ. და ძალიან აქტუალურია და ძალიან ბევრი ადამიანი სამწუხაროდ სარგებლობს ამ სერვისით. ჭალებში თუ შეიძლება ითქვა, ძალიან გავრცელებულია ჩვენს ქალაქში, არა მარტო ქალაქში, სულაც საქართველოში და მსოფლიოში ალბათ. და შენ ამბობდი დასაწყისში, სანამ ეთერ შემოვიდოდ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს იმ შესახებ, რომ მკითხავთან ვიყავი, შემდეგ ეს ამიხდა, ზუსტად მითხრა ეს ყველაფერი, რაც მე ცხოვრებაში მოვდებოდა. მოდი თქვა სულიერი კუთხით და რაც რეალურად ხდება, დავანახოთ ჩვენს ნაყოფს. უპირატესად ჯერ ის თქვათ, რომ მკითხაობას მრავალი სახეები აქვს. მკითხაობა ყავაზე, ხელის გულზე, ყველაფერს ამთავრებს გამოძახება, ასევე ძვლების, პატარა ძვლების, ცხოველთა ძვლების ნაწილებზე, ქვეებით და სხვა და სხვა. ეს მკითხაობის ქვეგანყოფილებები, ასევე ასტროლოგია, რომელზეც უკვე ქონდა, უფრო უკვე ცალკე ვრცელი თემა იყო. სანამდე ამ მკითხაობას განვიხილავდე და ამ კერძო შემთხვევებს, ოდესაც ვიღაცას გაუმართლა და ზუსტად უთხრა მკითხავმა თუ რა ეწეოდა მას მომავალში, მინდა ბიბლიიდან რამოდენიმე მუხლი წავიკითხო, თვითონ ღმერთის ნება როგორია უფლის დამოკიდებულობა ამ მკითხაობის მიმართ. ას ძველი აღთქმაში უკვე ნათქვამია, რომ ნუ იქნება შენ შორის ჯადოქარი, მომნუსხველი, მარჩიელი, იგივე მკითხავი და მსახორალი, გძნებით შემკვრელი, ჩხიბავი, ყუდართა სულების გამომკითხველი, რადგან საძაგელია უფლისათვის ყოველივე ამის გამკეთებელი. უმანკო იყავი უფალთან, შენ ღმერთთან, რადგან ეს ხალხები, რომელთაც შენ განდევნი, გრძნეულებს და ჯადოქრებს უსმენდნენ, შენთვის კი ამის ნება არ მოუცია უფალს. ასევე, ნუ დაუჯერებთ ნურც მისნებს, ნუც მკითხავებს, ნურც ჯადოქრებს, რადგან მხოლოდ სიცურეს გიწინასწარმეტყველებენ ისინი, რათა მოშორდეთ თქვენს მიწას, რომ მე განგდევნოთ და დაიღუპოთ. ეს პირველი იყო მეორე რჯულის წიგნიდან და ეს ბოლო კი ერემია წინასწარმეტყველთან. ასეთი სიტყვები კიდევ მრავალია ძველ აღთქმაში, სასიკვდილო ცოდვა თითვლებოდა ეს ისრაელში და ქვები ჩაიქოლებოდა. რა თქმა უნდა, ქრისტიანულ ეკლესიაში ახალი აღთქმის პერიოდში უკვე ეს არ ხდება, მაგრამ სხვა განჩინებებია ამაზე. თურაკ ეს შემდეგში თქვა. და რასთან გვაქვს ჩვენ საქმე? მკითხაობა ძიმეცოდვათ, იმიტომ ითვლება, რომ ეს არის ეშმაკთან კავშირი. ღმერთის მტრობა, ღვთისგან განდგომა, ზრურწმენა და ეშმაკისთან ურთიერთობა. აცნობიერებს ამას ადამიანი თუ არ აცნობიერებს? კითხავები იყოფიან, პირობითად შეიძლება ასე დავყოთ, სამ კატეგორიად შეიძლება თქვათ ეს. პირველი ეს ეშმაკეულები, რომელიც ბოროტისეული შთაგონების ქვეშ არიან, მათ არიციან ზოგმა ეს რასთან აქვს საქმე, გონია რომ რაღაც ზებუნებრივ ძალები შემოვიდნენ მასთან ურთიერთობაში და ისინი ეხმარებიან ჭალებში დაეხმაროს ხუებს და თვითონ მას. მეორე ნაწილი ეს არიან ფსიქოლოგები, რომლებსაც შესწავლილი აქვთ ადამიანური ფსიქოლოგიური სისუსტეები. და მესამე ნაწილი ეს არიან შარლატანები, სუფთა, რომლებიც მხოლოდ აი ფულის კეთებაზე მუშაობენ. თუმცა ზოგადად მკითხავებს ახასიათებს, რომ ყოველას კომერციული ინტერესები, კომერციული ინტერესის გარეშე ეს არ ხდება. გამონაკლისები. რაც საკმაოდ სოლიდურ თანხებს ითხოვენ, როგორც გვაქვს ინფორმაცია. დიახ, ესეც მართალია. რაც შეეხება იმ სიტყვებს, რომ გამიმართლა, მკითხავთან ვიყავი და გამიმართლა, ეს სიტყვა ძალიან მცდარი არის. იმიტომ რომ როდესაც უფლისნება კრძალავს მკითხავებთან ურთიერთობას და შენ მიდიხარ იქ, რომ გაიგო შენი მომავალი, შენი მომავალი მეუღლე ვინ იქნება, ან სხვა რამე, ამ პრობლემებზე პასუხი, ფაქტიურად ადამიანი თავს იწყევლი. იწყევლი თავს ღვთის მადლი განგეშორება გარკვეულწილად და შენ ცხოვრებაში შემოდის გაცილებით დიდი პრობლემები. შემოდის. არის ხოლმე, რომ მკითხავები და ეს ფშხიბავები და ესტრასენსები გარკვეული ავადმყოფობას შეგიმსუბუქებს, მაგრამ ეს გიჯდება სულიერი ავადმყოფობის ხარჯზე.
ალბათ ბოროტი ძალების ჩართულობაც არის განსაკუთრებული. დიდია ჩართულობა ფიზიკური ტკივილების გაუჭება ხდება ერთიდან მეორეზე გადატანა ერთი ორგანოდან მეორეზე გადატანა ჯანმრთელზე და შემდეგ ეს ძალიან ძიმე შედეგებამდე მიდის ხოლმე ადამიანთან. ერთი რამეა გასაკვირი რომ როდესაც კბილი აქვს ტკივდება, როდესაც რამე ეს რა ვიცი ეს სხვა ორგანო აქვს ტკივდება, მიმართავთ პროფესიონალ ექიმებს. ხოლმე ხო? Да, родесац рагац исети сакитхია რომ ოჯახში ვერ ეწყობა საქმე, რაღაც ნათესავებთან ახლობებთან სირთულები მომდის, მოგდის, მაშინ ვიწყებთ ხოლმე ამ კითხებთან მისვლას. აი, ლოგიკა ეკარგება ადამიანს, ხო? როგორ შეიძლება რომ კბილი რო აქტივდეს და ანუ რამე ჯვარი გვეწოს გული ქონდეს საოპერაციო მიმართავთ ვინმე გენიოს შენებელს თუნდაც ან ხო ექიმს უნდა მიმართოთ პროფესიონალს ხო და აი მაგრამ სულიერ საქმეში საკითხში ადამიანები უცებიბნევიან და ოღონდაც მარტივი გამოსავალი ალბათ ხო ეს მარტივი გამოსავალიც გამართლება არანაირი გამართლება არ შეიძლება იყოს იმიტომ რომ სანამ მიხვალ მკითხავთან შენ გაქვს არჩევანი ვარყოფითსა და დადებით შორის მისულასთან და მიმართო ეკლესიას მოინანიო შენი წოდები ეზიარო და ღვთის წინაშე მართალგზას დაადგე. და ძირითადად ავადმყოფობა და პრობლემები მოდის ცოდვებიდან. და ამას გარეგნული მკურნალობით ვერ უშველით. ამას ჭირდება სულიერი მკურნალობა და თუ ფიზიკური ავადმყოფობა ჭირდება ასევე მედიკამენტური მკურნალობა. ორივე უნდა იყოს, როგორც უფალი გვეუბნება, სულიც და სხეულიც უნდა იკურნებოდეს და როდესაც მიდის კითხავთან ის უკვე გარკვეულად ზეგავლენას ახდენს ამ ადამიანზე, იმიტომ რომ ეს ადამიანი მისულია იმ თავით ვერ ესეთი აი განწყობით რომ მიიღოს, თუ სკეპტიკურადაა მისული ხოლმე, ხშირად ეს არ უმართლებთ ხოლმე და ეს იმას დაბრალდება რომ შენ არ გჯერდა და ამიტომ. ხო და განწყობილია ესეთი მიმღეობითად და მკითხავი უკვე თავის ზეგავლენის ქვეშ აქცევს, ეუბნება შენ ჯადო გაქვს, აუცილებლად აკეთებს შენ. ყოველას ყველა მკითხავი როგორც მსმენია, ამობენ ამას, მამო, ნებისმიერ ადამიანს რომ მიიღეს. ეს ეუბნება რომ აქვს ჯადო. უნდა შეაშინოს შიშის მდგომარეობაში უკვე პრო ნაკრებ კონტროლად კრიტიკული აზროვნება უკან იქხევს და მიშველე. ეხლა ხშირად გაგვიგია ასევე თუ რაიმე ვთქვა მეუღლეზე, რაიმე ვთქვა უცნაური ქცევაში ამჩნია, აუცილებლად ჯადო აქვს აკეთებული ესეც საუბრები, ხო? ძალიან ხშირად და გარბიან მაშინ რაიმე ვთქვა შემლოცველთან ვინმე რომ უშველოს გამოიხსნა სამისგან და უნდა ვიცოდეთ რომ ეს თეთრი მაგია, შავი მაგია ეს არის ერთი არსების ორი კუტი რა ესე. ეს როგორ ერთი ხის ორი ფესვი. ეს მათი მორიგე ფერებია, ეს ერთი და იგივეა. ვინც აკეთებენ ამ თილისმებს, ისინივე აკეთებენ ამ ამულეტებს. და ეს არის ერთი და იგივე ძალიდან მომდინარე და ჩვენ მათთან მიმისვლით უფრო და უფრო ვებმებით ამ ბოროტი ძალის ზეგავლენის ქვეშ. ამიტომ იყო ეს ესე ძიმე საჯელებით განპირობებული ძველახმაში რომ ვინც ამას აკეთებ და ეშმაკებთან შედის ურთიერთობა. ამაო რამდენად მოქმედებს აი ფაქტ ბოროტი ძალა, როდესაც ადამიანი არის მოწმუნე, იგივე აფსარებელი, მაზიარებელი და ვინმე ბოროტის მსურველმა რაღაც ჩაიდინა და ეს რაღაც რიტუალი გააკეთა, ხო? ანუ თუ ადამიანი მოწმუნეა და წმინდა თარი ალბათ არ გონია რომ მას რაიმე ბოროტი ძალის მართალია. მოწმუნე ადამიანზე ჯადო არ მოქმედებს. მაქსიმუმ რა შეიძლება იგზნოს, იგზნოს რაღაც განსაკუთრებული გაძლიერებული მიდრეკილობა ცხოვრისკენ. ეს შეიძლება ჯადოს გარეშეც იყოს და ისე და უბრუნდება უკან ვინც ამას აკეთებს. როცა მოწმუნეს უკეთებენ ასეთ რაღაცებს, ეს უკან უბრუნდებათ მათ. წევა მაწევარისა და ეს ჯადო ჯადოს კეთებელისა. იმიტომ რომ ეს ბიბლიაშიც მინიშნება რომ ჯადოქრებს ვინც მიმართავენ და მკითხავს ეს აზრი თვითკვლელობის უძლიერდება თხოვნე. საულმა მიმართა მკითხავს და ბიბლია მოგვითხოვს რომ ამ თვითკვლელობი დაამთავრა ეს ამბავი დაამთავრდა მისი თვითკვლელობით. ხომ და მოკლედ ჯადოქრები ცდილობენ რომ მკითხავები რომ ადამიანი დააკომპლექსონ, დააშინონ, შემდეგ გარკვეულ პროგრამას აძლევენ რომ ასე იქნება, ასე მოიქცევი და გამოკითხვაც ხდება ყოფილი ასეთი შემთხვევები, მაგალითად შარლატანი მკითხავები ასე აკეთებენ რომ მოუს ყავს ადამიანი რიგში და ის ისმენს როგორ ელოდებიან, სანამდე ეს ელოდებიან მკითხავს, ის ისმენს თითოეულს რა პრობლემა აქვს. შემდეგ მეორე კარიდან შედის, უყვება იმას და როდესაც ის შემოვა ადამიანი, ეს ღებულობს მას და აუწყებს ისეთ რამებს, რაც იმან უკვე გაიგო. ფსიქოლოგი
კაი ფსიქოლოგი მკითხავი აკვირდება ადამიანს, კითხვებს უსვამს, ამ კითხვებიდან უკვე ღებულობს გარკვეულ პასუხებს და ასე აგებს ამ მსჯელობას. რაც შეეხება ეშმაკეულს ეძლევა ხოლმე ხედვა წარსულის ბოროტისგან, იმიტომ რომ ბოროტმა წარსული იცის, მომავალს კი დაახლოებით რაღაც ესეთი 80-85%-ამდე წინასწარმეტყველებს უფრო მკითხავს ბოროტი, რომ და ძირითადად უკეთურ ამბებს. თუ ჩვენ შევადარებ წინასწარმეტყველებს და ცრუ წინასწარმეტყველებს, როგორიც არის ვანგა, როგორიც არის ეგრეთ წოდებული ნოსტრადამუსი, ჩვენ დავინახავთ შემდეგს, რომ მათი ინფორმაციის წყარო ღვთისგან არ არის. მათი მკითხაობა, ეს წინასამეთყლობა არა, ეს მკითხაობა, ეს ნათელხილველობა არა, ეს ბნელხილველობა. მათი ეს ბნელხილველობა ეხება ძირითადად პრობლემურ ამბებს. აი ნოსტრადამუსის წიგნის რო წაიკითხოთ, იქ ვიღაცა მოკლეს, იქ რაღაც მოხდება, იქით 11 სექტემბერზე ბოროტმა დაახლოებით იცის რა, რისი უფლება მიეცა მას უფლისგან. ისტორიის განმავლობაში იცის, რომ თავის დროზე ანტიქრისტეს მოსვლაც მოხდება, რაღაცებს ხდება, მაგრამ ეს არის ძირითადად უბედურობა, კატაკლიზმები და ამის შესახებ საუბრობენ ეს თუნდაც კითხავები. ჭეშმარიტი წინასწარმეტყველნი კი საუბრობენ ეკლესიის შესახებ. საუბრობენ რა განსაცდელებიელი ეკლესიას, როგორია ღვთისნება აქედან გამოსვლის, როგორ მიანიშნებს, ასე როგორ უნდა გამოვიდნენ, როგორ რა უნდა მოინანიონ. ამაზე საუბრობენ წინასწარმეტყველნი და თუ ეხებიან ეკლესიის გარეშე ხალხს, მხოლოდ იმნიშნით თუ რა ეწევათ მათ ეკლესიის პრობის გამო. აი ეს არის ნიშანი. და მამაო ასევე უნდა შევეხოთ აუცილებლად ძალიან აქტუალურ თემას ჩვენს ქვეყანაში, ხა მე არ მინდა სახელი დავასახელო და გვარები დავასახელო, მაგრამ არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც ტელეეთერებს იკავებს და საკმაოდ აქტიურად გამოცემებიც კი აქვს და საკუთარი ჟურნალ-გაზეთებიც კი გააჩნიათ, რომ აი ესე აქტიურად და ეგ რამდენჯერმე მისი უწმინდესობის სახელიც კი გამოიყენეს, რომ თითქოს და ესე ყურთხევით ხდება ეს ყველაფერი. აი ამ თემაზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, უნდა შევეხოთ აუცილებლად ამ თემაზე. და თან სულ შეჭდებიან ადამიანები ერთად არის ხოლმე ხატების გარემოც. ეს ყველაფერი არის სპეკულაცია, ძალიან უხეში მკრეხელური სპეკულაცია. ეს მკითხავები, როდესაც მიმეუნებიან ადამიანს, ტაძრიდან მოიტანე სანთელი, საკმეველი, ან და კიდევ ყოფილა რომ მეუნება რომ აი წადი მოძღვარს და ელაპარაკ, ესეთიც კი ყოფილა. რა თქმა უნდა, არა იმის შესახებ რომ მკითხავთან მივიდა, არამედ რაღაც ალკე რომ გამოვიდეს რომ ის იძლევა ლიცენზიას, ის იძლევა დარიგებას, საფრთხო დარიგებას, თუ საფრთხო მოძღვარია, საფრთხო დამრიგებელია იგი. ეს არის სუფალსიფიკაცია, არანაირად არ შეიძლება რომ ვინმე წამდეს რომ მკითხავები არიან მართმადებლები. მართმადებლობა და მკითხაობა ერთმანეთისთვის შეუსაბამო არის. ამის დასტურად მოგიყვანთ, წაგიკითხავთ საეკლესიო განჩინებებს. აი მეექვსე მსოფლიო კრების კანონი პირდაპირ ამბობს, ის პირები, რომლებიც ენდობიან მისნებს ან სხვა მათ მსგავსებს, რათა იმათგან შეიტყონ წინასწარმეტყველება, წმინდა მამების განწესებითა მიხედვით 6 წლით უზიარებლობას უნდა დაექვემდებარონ. იგივე ეპიდემია უნდა დაეკისროთ იმათ, ვინც ბედისა და მომავლის შესახებ კითხაობენ და სხვა მრავალი მითქმა-მოთქმით არიან დაკავებულნი. მათ მსგავსად უნდა დაისაჯონ ეგრეთ წოდებული ღრუბელთ მდევნელები, მსახრალნი, თილისმის დამამზადებელნი და გრძნეულნი, ვინც ხოლო ვინც გაუჯიუტდება ამგვარ საქმიანობაში, ანუ თან ეკლესიურობა უნდა თან კითხავს ჩუმჩუმად და ამხელენ და არ გამოსწორდება. დარდატოებს იგი თავის ამ დამღუპელ წარმართულ საქმიანობას, მათ მიმართ ეკლესიიდან გაძევებას განვაჩინებთ. ანუ ეს ადამიანი ეკლესიიდან უნდა განიძეოს, როგორც ამას საღთო სჯული ამბობს, რა საერთო აქვს ნათელსა და ბნელს, ეს მოციქული სიტყვებია, ღვთის ტაძრის და კერპს შორის, რა ნაწილი აქვს მორწმუნეს და ურწმუნოს, ქრისტეს და ბელიარს, ეშმაკს. არაფერი საერთო არ აქვს. შემდეგ ასევე სხვა ანკვირის ადგილობრივი კრების 24 კანონი, მისნობის მოქმედნი და წარმართა ჩვეულების მიმდევრები ან თავის სახში იმისი მჩხიბავები და გძნეულობის მოქმედნი 3 წელი უნდა შეურდებონ და 2 წელი უნდა 2 წლის შემდეგ, ესე იგი დაახლოებით 5 წლის შემდეგ უნდა მიეცემათ უფლება ზიარების მონანიება და მერე შეიძლება მიეცეთ ზიარების უფლება. ვინც თავისი გზნეულობა ან მომწამლელობა აღიაროს, წმინდა ბასილიდი ამბობს, ჯულის კანონში წერია ეს კანონი, კაცის მკვლელის სასჯელი მოიხადოს.
ისეთივე განაწილებით, რადგან თვით გამჟღანო თავი ცოდვაში თავი, ანუ ზოგი ჩუმჩუმად აკეთებ დამსაქმეს და რატომ კაცის კვლელი, იმიტომ რომ სულიერათაც ღუპავდა, ზოგიერთი მჩხიბავი ფიზიკურათაც ღუპავდა ადამიანებს, იმიტომ რომ დალევდა მაწამლებს და ეს ანგრევდა, ეს ჩვეულებრივი წყალი კი არ იყო, მართლა მათ ეგონათ რომ ხშველოდნენ ადამიანებს. ეს არის საშინელი დამღუპველი საქმე, არანაირად ადამიანმა არ უნდა დაიჯეროს მკითხავის, თუნდაც ის უხატებში იყო ჩამჯდა. და ყველაზე დიდი მამხილებელი მათი საქმიანობის არის მათი ლიტერატურა, ძველი. თუ წავიკითხავ და გავეცნობი, დავინახავ თუ რამდენად არ შეესაბამება ეს ინამდვილეს, რამდენად ისინი იტყუებიან, იმიტომ რომ ამბობენ ერთს და გამოდის მეორე. თუმცა გულწრფელად შესაძლებელია ზოგიერთ მათგანს ჯეროდეს რასაც ამბობს. მაგრამ ეს საქმე არ არის საფრთხო საქმე. დაბოლოებისთვის ასეთი მოკლე ისმინდა წაიკითხოთ ერთ-ერთმა წმიდამ ამ თანამედროვე მიმართა კითხავ ქალბატონს, რომელსაც თავისთავად ეკლესიურად მიაჩნდა. ვერ გიწოდებ შენ ღვთის მხევალს, რადგან შენ მტრის საქმეებს აკეთებ. ნუღუპავ შენ თავს, ეს ეხება ასევე იმათ, ვინც ყავას მკითხავს, ყავას. არანაირ კარც მომავლის თქმა არ შეუძლია, არც ყავას რა შეუძლია სითხეს თქვა, ან ჭიხეს რა შეუძლია თქვა, ხო? ფიალს. ეს არის აშკარა ბოროტი ძალის ზემოქმედება ადამიანზე, ან მისი ცრუპენტელობა. ესე იგი, ვერ გიწოდებ შენ ღვთის მხევალს, რადგან შენ მტრის საქმეებს აკეთებ, ნუღუპავ შენ თავს და იმ ადამიანებს, რომლებიც ჭეშმარიტებაში გაუცნობიერებლობის გამო მოგმართავენ შენ. უარი თქვი ერთხელ და სამუდამოდ ამ საქმეზე, როგორი განსაცდელებიც არ უნდა მოიწიოს მტერმა შენზე, იდე კი მტკიცედ და კითხაობას და ექსტრასენსობას ნუ მოკიდებ ხელს. სხვაგვარად სული შენი დაიღუპება. მიწიური ცხოვრება მოკლია, რითი გახვალ მისგან და სად აღმოჩდები, დაფიქრდი ამაზე. და შენ დაფიქრდი ჩვენი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრების ხანმოკლეობაზე. და ასევე იმაზე, რომ იგი ღვთისგან მოგვეცა, რომ გავემზადოთ მარადისობისთვის. ხოლო როგორ გავატარებთ ამ ცხოვრებას და რას გამოვიტანთ ამ ცხოვრებიდან, რა სულიერ ფასეულობებს და რა სულიერ თვისებებს რა გაყვება იქ, ეს ყველაფერი უკვე დამოკიდებულია ჩვენზე. არ წავიხდინოთ თავი, არ ვიმკითხავოთ, არ ვამკითხავოთ, ნუ არავის, იმიტომ რომ ამ გზით ჩვენში ცოდნა კი არ შემოდის მომავალზე, არამედ შემოდის ბოროტისეული ზეგავლენები. დაწყებით მომავალს ფაქტიურად. დიახ, დასასრულს მინდა კითხოთ, ადამიანები, რომლებიც არ არიან თქვა რწმენაში ძალიან მყარად და აღმოჩნდებიან გარკვეული ზეგავლენის ქვეშ, რა შეიძლება მათ უკეშად უთხრათ, აი რას ურჩევდით თუნდაც, იმიტომ რომ ხშირად აღმოჩნდებიან ზეგავლენის ქვეშ და თქვათ უცებ აღმოჩნდა მკითხავთან, შეიძლება სრულად შემთხვევითაც, ხო? და ამან უთხრა რომ გაგვჭადო, შეიძლება წამოვიდეს და ანუ არ ჯეროდეს, მაგრამ რაღაც ქვესნობიერად მაინც იფიქრებს, რომ იქნებ მართლა მაქვს და შეიძლება უკვე გახდეს მერე დამოკიდებული ამ ყველაფერს. ჩვენი თავის ჯადო გადამწყვეტი, მაინც ჩვენი ვარ თვითონ, ჩვენი ურწმუნოება, უხთოება, უბრუნდეს, სასწრაფოდ უნდა მოგრუნდეს, იმიტომ რომ ის კითხავი გაუბუქებს საქმეს, შეაშინებს, რაღაც ისეთ მოქმედებებს თავგანწირულს, გაწირულად აგზნობინებს თავს, თვითონ ყველაფერი იღუპება. მომართოს სასწრაფოდ მოძღვარს, მოინანიოს, აღსარება თქვას, მიმართოს ღვთისმსახურ სახლი უკურთხონ. სახლის კურთხევაში არის ესეთი რამოდენიმე ნაწილისგან შედგება სახლის კურთხევა. პირველი არის წმინდა ჯვრის დასმა კედლებზე, შემდეგ მეორე არის ნაკურთხი წყლის სხურება სიტყვებით, რომ განიდევნოს ყოველივე ეშმაკისეული მოქმედება. დიახ. ზაკვარი და ვერ. და ამის გაკეთება ოჯახის წევრთან შეუძლია. ნამდვილად არის, ან გამოჩდება ისინი ნენელა, ან და კიდევ ვისაც მისი მოქმედება მოისპობა. ის იქნება ჩვეულებრივი ჩვარი უთეგდება. ნაკურთხი წყლის პკურება ოჯახის წევრსაც შეუძლია. საქმე იმაშია, რომ წყლის პკურებით ჩვენ ეს დროებითი მოქმედება არის, მაგრამ კურთხევა არ მიენიჭება, როცა ღვდელი არ აკეთებს ამას. აი მაგალითად, მზაზე რა იყოს ერისკაცმა და წყალი ასხუროს, ეს გაშრება ის წყალი და კურთხევა არ ეძლევა. კურთხევა არის ღვდელ მოქმედება. უნდა ვიცოდეთ და ამას ჭირდება მართლმადიდებელი ხელდასმის ქონე სასულიერო პირი. დებოთ. ძალიან დიდი მადლობა მამაო, საინტერესო საუბრისთვის, ყოველთვის საინტერესოა თქვენთან შეხვედრა ნამდვილად და დღევანდელი თემა არის ძალიან აქტუალური, ალბათ დამემოწმებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ საუბედუროთ ბევრი ადამიანი. დიდი პროპაგანდა მიმდინარეობს ამ კუთხეში. ასე ქუჩებში და გადაიბორია ძალიან ცნობილი ქუჩები და ხაი სახალისოთაც კი აგიქვავს ჩვენი მოსახლეობა. თუ ჩვენ არ მოვინანიათ, ჩვენი ცოდვები უფალთან ურთიერთობა არ გამოასწორეთ და პირიქით მიმართეთ მკითხავებს და მგზნეულებს, უფრო დამძიმდება ჩვენი მდგომარეობა და მეორე უკვე
ძალიან ძიმე შედეგებით მოდიან ხოლმე ადამიანები, შეპყრობილი და გვეკვეთებულები ჭირდება, რათა ბოროტი განიტანოს მათგანს. ისგანაც დაგვიკვირდა ზეპარმა ყველა. დიდი მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ დეკანოზი იაკობ ჩიჩილიძე, რომელიც კვირაში ერთხელ მობრძანდება ხოლმე ჩვენთან და ძალიან საინტერესო თემებზე საუბრობ ჩვენს გადაცემაში. ჩვენ კი მაგრძელებ ჩვენ დღეს გადაცემის მეორე ნაწილში ცოტა ხანში დავბრუნდებით. დაგვიკვირდეთ.